처음에 아우치오가 둔다 더불은데 있어 프레미어 비슷해 마시미도 물어봤어 꼬라즘 기운에 우리 사기 최초니 모사클라 비슷해 나 꼬라즘 기운에 우리 리액시아 소리 담페 마자 건데 두 프로 콘크리트 올라 둔다 더불은데 가르치네 불이 참 마가라게 비스 컴퍼니아스 바톤 만도 다르카도 마모이 기타 인포르마시아 다 마들로 마미스트위스 다 람데니 메저 사우브리스 로스 하지 가우사로 메사리 셰즈고둘리 파소스 게블로 비 사자가도바 마그람 아르츠헬 아르다우 콘크리트 비아로 메사리 სახელმწიფო შეპესე რაც თავისთავად გულისხმობს რომ სახელმწიფო უნდა ერეოდეს და აკონტროლებდეს ამ შეპესეს ქმედებებს და ასევე ის დივიდენდები რომელიც ექნება ამ შეპესეს საბოლოოდ რომელიც იქნება დანაზოგი მოგება უნდა ჩაირიცხოს სახელმწიფო ბიუჯეტში უფრო სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ რაც უფრო ნაკლებ ხელფასებს და პენსიებს გასცემენ ეს ნიშნავს რომ სახელმწიფო ამისგან უფრო მეტ მოგებას მიიღებს და ამის განმარტება ალბათ ფინანსთან მინისტრს არანაირად არ სჭირდება მე არასწორი ციფრები მქონდა მაგრამ ვერანაირად ამ თემაზე ვერ ავიღებ პასუხისმგებლობას საკუთარ თავზე რადგან მქონდა არაერთი მცდელობა რომ დამეზუსტებინა რა თანხები რა პრემიები გაიცემ ამ უწყებაში, გავგზავნე სადეპუტატო შეკითხვას, მაგრამ ყოველთვის მივიღე დუმილი იქიდან, ან ძალიან გაურკვეველი პასუხი და მე ნამდვილად არ მიკვირს, იმიტომ რომ ბატონი ცაბუტაშვილი, რომელიც არის ამ კომპანიის ხელმძღვანელი, ის არ გზნობს თავს პასუხისგებლად პარლამენტის წინაშე, არის მთავრობის წინაშე. ის არის ერთადერთი ოჯახის წინაშე პასუხისგებელი და ეს არის თამაზაშვილების და ღარიბაშვილების ოჯახი, იმიტომ რომ მათი მიყვანილია იქ და მათი დასმულია იქ და ამიტომ აბსოლუტურად გასაგებია რომ მას არ უპასუხია ჩემს წერილს მე აუცილებლად ვთვლი, რომ ამ უწყების მუშაობა უნდა იყოს შესწავლილი. ვინ მუშაობს იქ, რატომ გავს ეს სამსახური პრემიერის სოლის დაქალები, ჩემთვის ეს ძალიან საინტერესოა, როგორ მოხდა, რომ 100 საშტატო ერთეული გახდა რატომღაც მისი იქ მისვლის შემდეგ 400. ღარიბაშვილის მათემატიკითაც კი, მე არასწორი ციფრი მქონდა, მაგრამ ბატონ მანოდარმა დამიდასტურა, რომ მისი შემოსავალი საბუტაშვილის ყოფილა 150,000 წელიწადში. ეს არის მინისტრზე უფრო მაღალი ხელფასი. მას ყავს 4 მოადგილე და თითოეული 90,000 იღებს წელიწადში და ღარიბაშვილის არითმეტიკითაც კი, თუ ჩვენ ამ ციფრებს შევკრებთ, ეს არც დეპუტატს არ აქვს, რა თქმა უნდა, ასეთი ხელფასი და არც არის საჭირო ასეთი ხელფასების ქონა. თუ ჩვენ ამ ციფრებს შევკრებთ, მიიღებთ 600,000 ლარს წელიწადში. თუ ბატონ ნოდარს ეჩვენება ნორმალურად, რომ 600,000 ლარი უნდა დაუჭდეს სახელმწიფოს 4 ჩინოვნიკის შენახვა, კი ბატონო, ეს არის მისი საქმე, მაგრამ ამ შეფასებებში ცხადია, მე ვერ დაგეთანხმებით და ზოგადად ამ პრემიების თემას რომ შევეხო, რადგან ასეთი ჩინოვნიკები არსებობენ, რომლის ქმედებაზეც მუდმივად ხდება თვალის დახუჭვა, ამ პრემიას ხან დაართმევთ დანამატს, ხან კომპენსაციას, ხან ფულად ანაზღაურებას, მაგრამ ფიქრობთ, რომ თქვენ ამ პრობლემას ვერასდროს ვერ მოაგვარებთ, იმიტომ რომ მისი მოგვარება არ გინდათ. მადლობთ.